Abi şöyle çıkana eriyor. Marco es que zeli do. Masa tebis da uqide. Çünkü savvari patsendo da toy uqot. Ma çuti. Akça yefsi etapi. Ko ya asi sadat. Ölödün ay kadri. Ის რეგიონში ეროვნული სატყეო სააგენტოს მართვას დაქვემდებარებულ ტერიტორიებზე ტყის გარე პერიმეტრებზე 15000-მდე ფერომონი დამონტაჟდა ფაროსანას წინააღმდეგ ბრძოლისათვის. მოიზიდე და განადგურე ტექნოლოგიის სადგურების მონტაჟი სრულიად ქვეყნის მასშტაბით დასრულებულია და ეს გახლავთ ყველაზე ეფექტური საშუალება, რაც მავნემწერი სასოფლო სამეურნეო სავარგულებზე გავრცელების ხელშემშლელი ღონისძიებაა. ეროვნულ სატყეო სააგენტოსთან ერთად დავიწყეთ ტყის მასივების შეწავლა. აქვე ტყის ნაპირებზე ვამონტაჟებთ ფერომონებს, მოიზიდე და განადგურეს ფარგლებში. ასეთი ტიპის ფერომონები უკვე ჩვენს რეგიონში დაახლოებით 15000-ზე მეტი გვაქვს დამონტაჟებული და შეიძლება ითქვას, რომ მნიშვნელოვნად შემცირებულია მავნებლის პოპულაცია.